Ցինցაძე კარტოზია სკუჩების კვეთაზე დაგეგმილი ესტაკადის მშენებლობა ველოსიპედისტებმა ყოფილ იპოდრომთან გააპროტესტეს. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ესტაკადის მშენებლობა არა მხოლოდ ხელშეუშლის რეკრეაციულ სივრცეზე ხელმისაწვდომობას, ასევე ველოსიპედისტების სიცოცხლის საფრთხეს შეუქმნის. ცინცაძე კარტოზია სკუჩების გადაკვეთაზე ძველი იპოდრომის მიმდებარედ მერია ახალ სატრანსპორტო ესტაკადას აშენებს, რასაც მოქალაქეების პროტესტი მოყვა. პროექტის წინააღმდეგ რამდენიმე დღის წინ აქცია თბილისის მერიასთანაც გაიმართა აქტივისტები დედაქალაქის ხელისუფლებას ესტაკადის შესახებ კვალიფიციური კვლევის დადებას თხოვენ. სამსოლობის ასე თქვა ძირითადი მოთხოვნა არის ის, რომ ქალაქი უკეთესი გახდეს ველოსიპედისთვის, უფრო მოხერხებული უნდა გახდეს ქალაქი ველოსიპედით გადაადგილებისთვის. და რა თქმა უნდა, ესტაკადები ჩვენთვის სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, შეთანხმდით, რომ აქ ჩამოსულიყავით და დაგვეფიქსირებინა პატარა პროტესტი იპოდრომის მშენებლობის წინააღმდეგ.